დიალოგის ერთ-ერთი წამყვანი ფაქტორია ნდობა. თუ ნდობა არ არის, დიალოგი არაა. და ამ ფორმით საწუხაროდ ჩემ დროსაც ძალიან მწირი იყო ფორმა ოფიციალურად დიალოგის ფორმები და ხეხლა პრაქტიკულად არ არსებობს. არსებობს ფორმატები, მაგრამ არა ფორმა. ფორმატებში ხალხი მონაწილეობენ, მაგრამ ისინი თვითონ აღსვენენ. პირველ რიგში ნდობა უნდა მოიპოვოს საქართველოს როგორც სახელმწიფო. იმიტომ რომ მისი გადაწყვეტილება უნდა იყოს ყარი მდგრადი და ისინი უნდა ენდობოდნენ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან აუცილებელი, იმიტომ რომ გაუცხოების პროცესია დაწყებული. მას მერე რაც გაჩნდა ეს გამყოფი მართულხართები, ღობეები და ასე შემდეგ განსაკუთრებით, იმიტომ თაობები იზრდებიან ერთმანეთის გარეშე. და უკვე სხვა იდეოლოგიის ქვეშ განსაკუთრებულ იმ ტერიტორიაზე, რომლებიც ძალიანად იზოლირებულია საქართველოს, ცოტა სხვანაირად ფიქრობენ უკვე, სხვა დამოკიდებულებები აქვს და ისინი საქართველოს ნაკლებად ფიქრობენ. სახელმწიფოს ინტერესების სამცხეო დღეს არის სასახა კაპიო, მხოლოდ ერთობლიობის აღდგენა და ამის ყველაფერი გაკეთება და ქართლის ოსი ხალხის ინტერესები. ჩემს მთავარ ამოცანა შერიგება, ნუ ოსი საზოგადოების დაინტერესება, რომ მათ საქართველოში აქვს პერსპექტივები. დავაჯერო მათ, რომ საქართველოს არის არა მარტო ქართველების და მართლმადიდებლების სახელმწიფო, არამედ ყველა სახელმწიფოა, ყველა მოქალაქის და ამას გამოგვდის ეს სხვა საკითხია და მართლაც დიალოგი არის, დიალოგი ნიშნავს თანასწორობას. თუმცა შენ მეორე მხარესთან თანასწორობის თემები გაგაჩნია. გამოდებული შევხვდი მე ლონდონში, როცა გავხდი მინისტრი აფხაზებს. უცებ გაგმორთხა მოსკოვიდან და საგარეო მიიღო ინფორმაცია. რა ჟენევა საკმარისი არ არისო, რატო ელაპარაკება თქვენი მინისტრი ლონდონში აფხაზებსო? არ მოეწურათ. არ და ანუ ჩემი მე ჩემი არხები შევხვდი, ჩაი ამ სამოქალაქო არხები და დომის არხები. უცებ აი ერთი კვირაც არ გასულა რომ მივიღე შეტყობინება, ხოლმე უნდა ჩვენ საგაროს მოეწონა ეს მაშინ ჯეკის ფაიფა ფანჯიკი ძეგო და შემდეგ და რა ხდება ეგო? მოუხევი და აი უცებ მიხვდნენ, ხედა რუსი ამბობს ერთს და გულიწყოს მეორეს, მართლა არ უნდა ჩვენი დიალოგი. ამ თუ იქნება, მათ უნდა ისწინდნენ მესამე ნაწილ, მესამე მხარე ნიშნავს უნდა გვისვენდნენ ჩვენ ყველაფერს ამ. ეხლა ქართულ ცნებაში არ უნდა რა სპეციალისტები. ვინც ვისაც გამოცდილება ოს უნდა ფოთ ხართან კონტაქტებისა. ვისაც არ ერიდება მათთან ლაპარაკის, არ ეშინია უამრავი გამოცდილება აქ, კონტაქტები აქ და შეშნებულები არიან რაიმე შეცდომა დავუშვათ. თანაც ეს ვინადამ თვითონ როგორც პოლიტიკური ძალა საკმაოდ სუსტია. ყველა სხვა მიმართულებით დავალებით ამ შემთხვევაში აუცილებელია კომპეტენტები გულისხმოთ. ამიტომ ამ დროს ოპოზიცია ყავს საკმაოდ ძლიერი. თანაც ოპოზიცია თავის სოდვები აქვს კონფლიქტებში, როგორც ნაციონალურ მოძრაობას, ისე ევროპულ საქართველოს ერთად იყვნენ მაშინ. ამიტომ მათ კარგად იცია სადაუშვო შეცდომები და სადო ჩაკეტო კარები და როგორც კი შემთხვევით მიადგება ქართულოცება იმ კარებს, რომელსაც ესენი დაროჯობენ, მაშინ ვიქეთან ხებულობენ დარტყმას. მაგალითად 2008 აგვისტო ხელახლა და ხელახლა წავა საუბარი ვინ დაიწყო მე, როცა ყველაზე უფრო უმნიშვნელო თემა, რომელსაც კი არაფერი არ არის ზოგადად. რატომ მიხვედი ომამდე ამას უმნიშვნელობაკ არა? უცებ ისინი საკმაოდ კვალიფიცირებულად უტყავენ თავის სადარაჯოდან, რომ არავინ გაბედო და არ შემოაღოთ კარები 8 აგვისტოს კარებისა. და ეს არის ამათ კიდე არის ცერბოშია ყოველ კარები. გამოსლება რა არიყვნენ მაშინ სუსტები არიან და საზოგადოების ფორში საკმაოდ საფად იჭერებიან. ამიტომ შეშინებულები არა ყველა მიმართულებით, ამიტომ მათი თავი სტრატეგია გახდა როგორც იყო ნაციონალური მოძრაობის დროს რუსეთის წინა ეს ყველაზე იოლია საზოგადოებაში კარგად იყიდება და ამ ფონზე თელი ერთადერთი იდეალური ფორმა არის ყველაფერი დაუბრუნდეს რუსეთს. ნებისმიერი დიალოგის ფორმა უკვე აბსურდ აფხაზურ საზოგადოებებთან ასუსტებს რუსულ ლეგენდას, რომ რუსეთს სამოსახლოს ახლა დღევანდელი განცხადება საკოსაკოს ამის უცხოს არის სამართლის განცხადება, აბსოლუტურად უსაფრთხო განცხადება და მაგრამ ძალიან კაფიოდ ამბობს რომ მოუწოდეთ ქართველებს რომ დაელაპარაკონ რუსეთს აფხაზეთს. ბორჩა ჩვენ არ როგორ შეიძლება დაველაპარაკოთ, როგორ შეიძლება რუსული თამაში თამაში და რუსეთს სწორად ამას სპეციალურად აკეთებს ამას რომ ჩვენ არ დაველაპარაკოთ, რომ კარგად იცის ჩვენი ქცევებსაც უნდა იყოს მეტნაკლებად სერიოზული დიალოგი, იქ დიალოგი მგონი არ არის, არის მონოლოგები.